გამარჯობა მეგობრებო, ან როგორც საქმედი, უნდა გადამეღო მეორე ვიდეო ჩემ კონსოლით. და ახლა გადავწყვეტ. ანუ ჩვენ სამი თროლი მოუგეთ, რა ქვია, იმას. ატლეტიკო მადრიდს. ამიტომ რა ქვია, ხა გავაგზავნებთ კიდე. ეხლა შეხვედრა მოიწესა გადამიჩა. და უნდა გამიჩა. უი, პესიზე მარტული 1-1. თქვენ რომელი უფრო მეტად გიყვართ? ხვიჩა კვარაცხელია თუ გიორგი მიხაუტაძე? დაწერეთ კომენტარებში. კარგი, კარგი. როგორც ხო იცით, მე ტელეფონში ვიღებ ვიდეოებს და ამიტომ მაქვს რეკლამები, რაც გასაკვირი არ არის. აი ძაღლის ხმაც თუ გაიგონთ, იქ ძაღლია რა ტელევიზორს. ჩვენ ტელევიზორს ვიყურებდი. დღეს არის ხვიჩა კვარაცხელიას თამაში ჩემპიონთა ლიგაზე ასტონ ვილასთან 11 საათზე. თქვენი აზრით ვინ მოიგებს? მე მგონია ხვიჩა კვარაცხელია. შეუსრიან აა გამიგანეს. მაგარია. მე მგონი გაძლიერდა ესენი, გაძლიერდნენ ცოტა. რა ვიცი, ახლა მე წინაზე ვეთამაშობდი. გადაუყარ. რატო? არა. ჰოლდონ! რო კარგად თამაშობ. ხულიანალა. ვინისიუს ჟუნიორ! ძმა, შენ მაინც გააკეთე რამ. აუ, რა კარგად მოუწყო. ჩვენ მე აუ, წამევიდე და შედეგად და ვერ ხარ. შეუსრიალი წართვი. მეგობრებო, ძალიან გთხოვთ რა. ლაიქები მინდა რა. გთხოვთ ძალიან. დიდი თხოვნაა რომ დაალაიქოთ ჩემი ვიდეოები. არც ისე ბევრი არ ალაიქებს. 100%-დან თითქმის გამოწერილი ყავა მხოლოდ რა ქვია 98%. უბრალოდ 99.7. და ეგ რა არის? ანუ ძალიან დიდი თხოვნა რომ გამომიწეროთ. ვინისიუსი! 5-1 ვიგებთ. ახლა 2-1 ამას 5-1. აი, არსენალი. რეალის ფანებს ალბათ არც ერთს არ გვინდა ბრინჯის გახსენა. იმიტომ რომ გუშინ მაგ ბრინჯმა ორი გოლი გავიტანა. ტელეფონმა გავიჯერა, ცოტა უღერ არის. დამთავრდა პირველი ტაიმი. ახლა მოვიდა. ჩაგიდო შპოტი. წავედი კილიან მბაპეთისო და ერხა. გადის კიდე მეშვიდე გოლი მე მგონი. აბა რა. 4-1. ვერაფერსაც ვერ დამაკლებთ. ვერც კოკე. ვერც შეინა ლუარეში. და გრიზმანი. ვინისიუს მიცემულ სკაიბოში. ისე მეორე. ბევრი და გოლები წაგებული. ახალი უნდა გოლების გატანა. წაგებული აქვს რა აზრი აქვს. წააგე. მორჩა. მადრიდმა გაიმარჯვა. კომპიუტერში. ოპა, არა, პენალტი არ დამინიშა. პენალტი არ მინდა. პენალტი არა. პენალტი საერთოდ არ იყო ეს. 804 როდრიგო. დერხა ობლაკი დაე. ბენჟამინ შევსრიალე. შევსრიალე. კაიც. მოდი ბიჭო. პრობლემები შეხვდებს. რა ხდება, აბა ხიმენეს? ძილის დრო დადგა? ობლაკ. აქედან თუ გავიტანე სო 5 ლაიკი უნდა მაინც უნდა მგონდეს. სო 5 ლაიკი. რუდიგერი აბა რა სიზამდა მეც, იხელა. თქვენ ვის საყვარელი ფეხბურთელი? ინგლისურად რო ვთქვა, აიდოლი რომელი არის? მესი, რონალდო, შეიძლება რონალდინიოც იყოს. მოკლედ, რავი, ბევრი შეიძლება რომ იყოს. კაი, წავედი მეათე გოლისათვის. ისე აი ხის წინ იყო რა, ალბათ ძალიან ბევრს გაგიხარდათ, ხო? სომხეთთან გამარჯვება. ძალიან მაგარი თემი იყო. მაგრამ ჩვენი ყველა საყვარელი დღე ალბათ ისაა მაინც. როცა ევროპაზე გავედით. იმედია მსოფლიოზეც გავალთ. მაგრამ გაგვიჭირდება. რო ესპანეთი გვყავს უკვე და ის თურქეთი. მსოფლიოზე თუ გავედით, მაგარი ქვეყანა ვიქნებით. და სო მოვიგე 10-1. 10-1 შესანიშნავი შესრულება და აი დავასრულო ამით ეს ვიდეო თუ კიდე გავაგრძელებთ. მოდი ცოტა ხანი გავაგრძელებ. და რაღაცეებზე ვილაპარაკებ. როგორც გავიგე, შეიძლება რა ქვია, რეალ მადრიდში დაბრუნდეს კრისტიანო რონალდო. მაგრამ არ ამგონია, იმიტომ რომ რეალს რაში რაღაცი ჭირდება კრისტიანო რონალდო. ვინისიუსი ყავს, ფაპე ყავს, რა სჭირდება? არ ამგონია მე კრისტიანო რონალდოს ისე რომ დაბრუნდეს. თქვენ რას ფიქრობთ? ნუ თქვენი აზრიც მაინტერესებს ძალიან. ბარსელონაშიც არ ამგონია რომ დაბრუნდეს მესი, იმიტომ რომ რა ვიცი, რონალდო 40-ისა, მესი მალე ავა 40-მდე, მალეა გაჩაოს. არ ამგონია რომ დაბრუნდეს რომელიმე თავის გოლს. რატო არ მაძლევ ვინისიუს ჯუნიორს? რამდენი ფული რომ მქონდეს, ძალიან მაგარა გამიხარდებოდა. ისე უროჟოთო. ჩემი საყვარელი ხვიჩა კვარაცხელია. კვარაცხელია. კრისტიანო რონალდო. რა ძირებს ყველა. რამდენი ფული მქონდეს? საკა შეძე. საკა, უკაიო საკა. კრისტიანო. დაბალი და ფიანი კრისტიანო. საკა. უკაიო საკა. მოკლედ, ამითი დავამთავრებ ჩვენს ვიდეოს. მოკლედ, გემშვიდობა ეს და მომავალ ვიდეოს დავდებ. თუ ეს ვიდეო აბა 5 ლაიქზე. 5 ლაიქზე. კარგად, ჩემო მაყურებლებო.